როზას და ბადრის სან-ანდრეასის სახეობის მარწყვის შესახებ სოფელ კაპრაშუმში ყველა მიცის. თუმცა ერთი წლის წინ მათი ცხოვრებაც და საქმიანობაც სხვაგვარი იყო. როზა ტექნიკის მაღაზიაში ასისტენტის პოზიციაზე მუშაობდა, ბადრი კი ხელოსნობით იყო დაკავებული. მას შემდეგ, რაც პანდემია დაიწყო, როზა სამსახურის გარეშე დარჩა, ხოლო ბადრი სამუშაო დატვირთვა და შესაბამისად შემოსავალიც ძალიან შემცირდა. ახალი სამსახური საპოვნელად ცდა არ დაუკლიათ, ბოლოს კი შედეგმაც არ დააყოვნა. არ არის პასუხი, არ არის ველოდი, მერე გავიგე პროექტი მარწყვი, გავედი მომეწონა ამბავი და გავაკეთა საფფური. მერე ვიყიდე ნერგი, ვიყიდე დავგი, ნახევარი მე დავდები, ნახევარი დამიფინანსეს. როგორც ხედავთ, ოჯახურმა ერთობამ და მხარდაჭერამ მცირე მეურნეობის ფორმა მიიღო. იმ ფონზე, როდესაც სახელმწიფო ვერ ზრუნავს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა ეკონომიკურ მხარდაჭერაზე, ისინი იძულებულნი არიან თავად ეძიონ გამოსავლები. როზას და ბადრის პირველი, ერთ ტონამდე მოსავალიც უკვე აღებულია, თუმცა ამ ყველაფერს წინ სირთულეები და ახალ ცოდნასთან ჭიდილი ახლდა. ილის მოგდივანმე და ბადრიებს აქციაფები მარწყვის მოუგრეფა. არაფერი არ ვიცოდი, ხო ნერვულობდი, თელაც მიფტი ფოთოლი ჭიამ შეჭამა, საწრაფოს დაურეკე, მას გავლა ვიყიდე საპარატე, წამლი საპარატე შოტამლა. არ გაგიკვირდებათ ალბათ, თუ გეტყვით, რომ როგორც ყველაფერს სხვას, პანდემიამ თავისი მძიმე კვალი მათ საქმიანობასაც დაატყო. გართულდა როგორც გადაადგილებისა და ტრანსპორტირების, ისე სადგურის მოვლის, ხოლო შემდგომ მოსავლის რეალიზაციის საკითხი. პანდემიას დაემატა თოვლი და საბოლოო ჯამში როზამ და ბადრიმ კიდევ ერთი რთული გაკვეთილი წარმატებით დაძლიეს. მანქანაში პოლიციაში მივიდა, მანქანაში დარმისა. ავტობუსი არ იყო, მარშრუტკა არ იყო, ფეხით მოვდიოდი 3 კილომეტრი. მე და ბადრი ფეხით მოვდიოდი, კრიფავდი, თვალაბარემში დავიდოდი. თოვლი რო იყო მოვედი, ღამე აქ ვიყავი, თვითონ მშოვდი. ჯოხი თო მომრეკა, გასუმთავებდი. როზა აქტიურად ცდილობს საკუთარი გამოცდილება შეზღუდული შესაძლებლობის სხვა პირებს გაუზიაროს, თუმცა აქაც არის ბევრი წინაღობა იმის შესახებ, თუ რატომ ვერ ახერხებენ თემის სხვა წარმომადგენლები მსგავსი ნაბიჯის გადადგმას. სამომავლოდ როზას დიდი სურვილი ჟოლოს მოყვანაა. ამასთანავე ოჯახი გაჩერებას არ აპირებს და მარწყვის მოყვანის სხვადასხვა მეთოდს მიმართავს ფიზიკური შრომის უფრო შედეგიანად გამოყენების მიზნით. ნერვიულა, რომ მე შენთან საერთოდ გავიყო. ახლოს არის მაღაზია მოგრიფე, თვალაბარი და კალკუტა. მე ფეისბუქზე გავასი არ ხალხმა მომწერამ და გავყიდე. საოჯახო ბიზნესი, საერთაშორისო გრანტების მოპოვება და უცხოური დაფინანსება, სწორედ ეს გამოდგა როზასა და ბადრის ყოველდღიურობის შემსუბუქების და ეკონომიკური გაძლიერების საშუალებები. სამწუხაროდ ამგვარი შემთხვევა ძალიან ცოტაა. სახელმწიფო კი უფრო ხშირად გარემაყურებლის როლშია და არა მხარდამჭერის. როზამ პირველი მოსავლიდან პირველი კომპოტიც უკვე მოამზადა და შედეგითაც კმაყოფილია. აპრილში ვაპირებ მალინის აშენება და დავითგო გავაკეთო. ეფოში სათქური არ ჩნდება, ზურში ჩხოულები ვართ, მალინომ გაგავაკეთო. ეხლა მეორე მაქვს სათქური მარტო. სმენა ადამიანი. ორი ერთი, ორი შემხედავ, უსტად არ ვიცერ თუ ორი ნახავ. ნახავ თუ უკეთეს იქნება, სიგივეს გავაკეთო. ეს უკეთესია, ასე მოკრიფო, წელია გეტკინება. კომპოტი გავაკეთე. ალია კემრიელი. პილი ორი ჭექა, შაქარ 3 ლიტრა კომპოტი, პილი სალია, არიშლება ლამაზი ფორმა. რომელიმე საკონდიტროს საგულდაგულოდ და მყიდველისთვის მადის აღმძვრელად გაფორმებულ ნამცხვარსა თუ ტორტზე სან-ანდრეასის ჯიშის მარწყვს რომ შეხვდებით, გახსოვდეთ. ამ მარწყვის უკან შესაძლოა როზას და ბადრის ბრძოლის ისტორია იდგეს.